მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ დეპუტატობის კანდიდატი თემქის რაიონში, პოლიტიკური პარტია საქართველოს წარმომადგენელი. ჩვენ დღეს ვაპროტესტებთ მიმდინარე პროცესს. კერძოდ ხდება არჩევნებამდე ერთი თვით ადრე გზის გადათხრა პირდაპირი მნიშვნელობით დაახლოებით 8 კილომეტრზე, სადაც არ მიმდინარეობს სამუშაოები, რაც რა თქმა უნდა გვაძლევს აღშფოთების უფლებას და საშუალებას. ბოლო 4 წლის მანძილზე ამ რაიონში არ განხორციელებულა არც ერთი მედითი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც საზოგადოებას მისცემდა მეტ თავისუფლებას, მეტ თავისუფალ ეკონომიკურ სივრცეს შეუქმნიდა. რეალურად არ არსებობს ამ რეგიონში სამუშაო ადგილები, არ არსებობს რაიმე მნიშვნელოვანი რამ. ჩვენ მოვდივართ ახალი ინიციატივებით, ახალი ხედვებით, გსურს რომ რეგიონს დაუბრუნოთ პირვანდელი სახე, ჩვენ გსურს რომ რეგიონს შევძინოთ მეტი სამუშაო ადგილები, რაც მნიშვნელოვანია, ეს ტრასა და გზა ნამდვილად არ იჭმევა, ნამდვილად არ არის საყვები და ნამდვილად არ ჭირდება საზოგადოებას, აქ იყო არაჩვეულებრივი გზა. ეს არის მეგობრებო რეალური სახე, აი ესე. ამტვრევენ, სადაც კი ნახეთ ჩემი პლაკატები, ყველგან დაამტვრიეს.